ცნობი ხوار არის რომ ხელისუფლება ყოს პრორუსული 85% ამბობს საქართველოს მოსახლეობის რომ ჩვენ გეზი გვაქვს ევროპისკენ და გვინდა ევროპა და ამასობაში რა ხდება ხო ამასობაში ყოს იგივე ხელისუფლება კი ხალხი აჩვენებს რაღაც თავის ნებას თავის ძალას გამოდიან აქციებზე და ასე შემდეგ მაგრამ აი როგორ უნდა განვითარდეს ეს ყველაფერი რა სცენარი შეიძლება განვითარდეს ხო საბოლოო ჯამში იმ ფონზე რაც დღეს ხდება და უშეთ უკრაინაში სცენარის ან სულ არ თქვა არ ჩვენ ეს ცნობილობები ხო ძალიან დიდი შემოვა უკრაინაში ქართველმა ხალხმა მართლა ხალხის თქმა და მთელი ერის სახელის ლაპარაკი ნამდვილად მეც არ მიყვარს მაგრამ მართლა აჩვენა მსოფლიოს და ჩვენ ვიყავით პირველი ინიციატორები რომ ხალხი მხარს უჭერს უკრაინის ბრძოლას რუსეთთან ყოველგვარი კონფლიქტის და შეხლა-შემოხლის და ამ სიტყვების გარეშე ჩვენ საზოგადოების უდიდეს ნაწილს არ გაუჭირდა ამისთვის თავის სახელის დარქმევა და გავიდა რუსთაველს და აფრიალა უკრაინის დროშა. ეს არის მოცემულობა და ამის გამო უკრაინის პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა. ხო, უთხრა ხა თქვენი მთავრობაც თუ წამოგეწევათ მაგამ ბავში, ცუდი არ იქნება. ხალხი, ეს რატო განსხვავდება? იმიტომ რომ არჩევნები გაყალბდა. შეიძლება არ გაყალბდა რა ტოტალურად, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლება გამოხატავს ხაზეინის დაცვის, აი გიორგი რო კითხულობდა რა მიზანი აქვს. ჩვენ გვაქვს მიზანი, რომ ბიზინა ივანიშვილი შვილი იყოს უსაფრთხოდ. ეს არის დღეს საქართველოს ხელისუფლების ჩვენი არჩეული თუ ძალით მოსული თუ რაღაცნაირად დასმული ხელისუფლების თავარი მიზანი არის რომ ამ კაც არ დაემუქროს საფრთხე. ხა თუ უკრაინა მოიგებს ისე გადალაგდებიან ეგენი პროდასავლელებად რომ ვერ დაეწევა ვერავინ. ყველა გახდება პირველი მებრძოლი რუსეთთან, მაგრამ ამიტომ ხა ჩვენ ვართ აი ჩირკში მთელი ერი დაგვამსგავს ამ ჩირკში ჩასმული იმის რა ქვია ადამიანის მოლოდინს რომ აბა რა მოხდება და თან ეს ჭკვიანური გგონია რა. საერთოდ არ არის. ეხლა თუ ჩვენი პოზიცია არ იქნება მკაფიოდ, ეხლა მართლა ჩამორეცხვა და კოგნიტური დისონანსი არის. ეხლა დილით გამოდის კობახიძე სხვა რაღაცას ამბობს, საღამოს მიტინგი, აბა გაუმარჯოს უკრაინას. როგორც 24-ში როგორც ჩვენ კონკრეტ ტელევიზიაზე დილით ბრიტანეთი რო შიმშილით სიკვდილს აპირებს და არ იქა 9 ჯერ რო წერენ რომ აი არ დაეხმარება ნატო უკრაინას და საღამოს თვალს დახუჭავენ და გიტარაზე უკრაინულს იმღერებენ და ეს იცი რა არის? აი ეს არის ფარისეული ობა. მოკლედ ესე ქვია. და ჩვენი ყველაზე კარგად ჩვენ აი ხო არის რაღაც კოლექტიური სულიერი მდგომარეობა გამოხატავს შაქარზე ისტერიკა და რუსეთის კოლექტიურ სულიერ მდგომარეობას დღეს გამოხატავს დედამის რო ელაპარაკება ჯარისკაცზე ტანკს რა მოუვიდაო ის ქალი რო ეკითხება ძრავა გაუფუჭდაო. აი ამ უბედურებაში არიან ისინი და ჩვენ ვართ რაღაცა ისტერიაში შაქრის შესყიდვის. ანუ ეს არის რომ პრობლემას ვერ ვიაზრებ სინამდვილეში სად არის მართლა პური ყოფილა რუსეთიდან ფქვილი მაინც ეყინა მაგრამ ამ გადაცემის მერე თუ გაჩნდა პრობლემა პურზე იქნება გიორგი მაისურაძის ბრალი არის აქედან რომ გავალთოთ კამათისას აი სადღაც შევხვდით მადი ხო ჩვენია ბიჭმა ესე ჩანდო ტაში ხები თან მანიკურს იკეთებდა და თან ზელენსკიზე რაღაც წაიხუმრო და იქ ტაშტიანა ვიცეთ. სადღაც მოხდით და მას ვივარცხნდი ეთერისათვის და ბიჭი შემოვიდა ვიღაცა ძალიან კარგად მოასახს ახლები ტაშში და ეს რა შვება ის მასხარა ვიკითხე და მე რენ რაც მოხდა იქ მაგრამ გავაოცე ყველა მასხარა არელოდენ ჩემგან აი პირდაპირ ფენით წავედი სამწუხაროდ მაგრამ მისი არგუმენტი ხა პურს ხო ჭამო კარგათო ხო მოდი რა მაგ რუსებზეც ვიტყვი ერთწინადადებას და აი ამ რუსებზე რაღაც სათითშიერები და 3 წუთი დაგვია და ხალხი ვანიას დევნა რომ დავიწყეთ ეხლა და აი რაღაცა ეს არის გაკეთებული საქმის სიმულაცია რომ აი მე ვიღაც ასე რუსკი კარაბლი დინახვი ქუჩაში უთხარ და всё მე სამშობლოს წინაშე ვალი არა თითის გაშვერა ვისწავლოთ სწორად ეს ხალხი ვინც შემოუშვა ის არის პასუხისგებელი ყველა იმ კონფლიქტურ სიტუაციაზე ქერა ადამიანს რო უწევს ახსნა რომ ბებია უკრაინელი მყავდა და იმიტომა ქერათმა არ შეიძლება ეს არის ახალი და მაგიტომაც ვითხოვდით თავიზე რეჟიმს და კიდე 1000 ესე ვთქვათ რეგულაციებს იმისთვის რომ გაგვესხოვებია რეალურად ვინ არის დევნილი რუსეთის ხელისუფლებიდან დევნილი და ვინ შეიძლება და შემოყოლოდა მას. მე ამ გადაცემაშიც უნდა მოუწოდოთ. აუცილებლად. მაყურებლებს საზოგადოებას რომ არავითარ შემთხვევაში ძალადობა რუსების მიმართ იქნება თუ ნებისმიერი აქ ჩამოსული ადამიანის მიმართ არ არის და მართლა ეს სწორი თავარის და მეორე ხარისხოვანის გარჩევა ვისწავლოთ. ხო რა ერთი ფრაზი მიმართოთ იქითკენ რა ერთი რამე წარმოვიდგინოთ მაგ დროს რომ წარმოიდგინოთ რომ ჩვენ ვართ ჩასული ხა კიევში და ღარიბაშვილის გამო ვიღაცა თმებს გვაწიწკა. ანუ არ შეიძლება. აგერ ჩემ